კარგებ, მე მიხარია ძალიან, რომ ისევ დაგიბრუნდით ახალი ვიდეოთი, რატომღაც ამ ბოლო დროს ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ხშირად დაგეკონტაქტოთ და ავტვირთო ახალი ვიდეო, ეს უკვე ძალიან კარგი ნიშანია. დღევანდელ ვიდეოს რაც შეეხება, მინდა რომ თქვენთან ერთად გამოვაცხო საშობაო ორცხობილები. შესავალ ვიდეოში ნახეთ, რომ ვიყავი ქალაქში, მაგრამ არა, ამჟამად არ მიშოპინგია. მხოლოდ ვიყავი სუპერმარკეტში და ვიყიდე ორცხობილისათვის საჭირო პროდუქტები. გერმანიაში 1 დეკემბრიდან დღემდე გერმანელები სიამოვნებით აცხობენ ყოველ კვირას ორცხობილებს, ანუ ყოველ ახალ ადვენტს. დეკემბერი, როგორც იცით, 4 ადვენტად, ანუ 4 კვირად არის დაყოფილი, 1-დან 24-მდე, და გერმანელები სიამოვნებით აცხობენ სხვადასხვა გვარ ტკბილეულს და რა თქმა უნდა პირველ რიგში ორცხობილებს, რომლებსაც სიამოვნებით მიირთმევენ ჩაისთან თუ ყავასთან. მე მართალი გითხრათ, დღემდე არანაირი ორცხობილა არ გამომიცხვია, მაგრამ დღეს რატომღაც გამიჩნდა სურვილი სწორედ 23 დეკემბერს, რომ გამოვაცხო საშობაო ორცხობილები თქვენთან ერთად. ხვალ არის 24 დეკემბერი, ანუ წმინდა საღამო, როგორც გერმანელები ეძახიან Heiligabend, და ხვალ თენდება ზუსტად ჩვენთან შობა, ანუ 25 დეკემბერს აქარის შობა, როგორც იცით. ეხლა კი გადავინაცვლოთ სამზარეულოში. ჩვენი საშობაო ორცხობილებისათვის დაგვჭირდება, რა თქმა უნდა, თახის ტემპერატურის კარაქი, დაგვჭირდება ფქვილი, შაქარი, ვანილი, შეგიძლიათ ასევე ვანილის პასტა გამოიყენოთ, გამაფხვიერებელი და ცოტა მარილი. ზუსტი მონაცემები და ზუსტი რეცეპტი იქნება ვიდეოს აღწერაში ჩადებული. ეხლა კი შეუდგეთ ცომის დამზადებას. ორცხობილების პირველი მთავარი ინგრედიენტი არის, რა თქმა უნდა, ფქვილი. ფქვილი უნდა იყოს მაღალი ხარისხის, რომ კარგი ცომი გამოგივიდეთ და თავიდან ნებისმიერი ნამცხვრის ან ორცხობილის დამზადებისას ფქვილი აუცილებლად უნდა გაიცრას. ფქვილი უკვე გავცერი, როგორც ხედავთ, და ეხა ფქვილს ვუმატებთ ერთ კოვს გამაფხვიერებელს, სავსე კოვს. ამოვურებთ კარგად, რომ გამაფხვიერებელი და ფქვილი ერთმანეთში შერიოს. შემდეგ ჩავყრით შაქარს. ცოტა მარილი გემოვნებით. ვანილი, რა თქმა უნდა. სანამ ცომში კარაქს ჩააგდებდეთ, კარგად აურიეთ შაქარი, ფქვილი და გამაფხვიერებელი ერთმანეთში. ახლა კი ავთქვიფოთ, ყველაფერი კარგად მიქსერით შეურიოთ ერთმანეთში და ვამატებთ, რა თქმა უნდა, 2 კვერცხს. ახლა შემოკარგებო მიქსერი, რა თქმა უნდა, აღარ დაგვჭირდება და შევეცადოთ, რომ ცომი ხელით მოვზილოთ. ჩვენ ცომს ახლა შევახოვთ სამზარეულოს ეთილენის პარკში და 1 საათით შევდგამთ მაცივარში, რადგან ცომმა უნდა დაისვენოს. აი, როგორც ხედავთ, შემოკარგებო, ჩემო ცომმა უკვე დაისვენა 1 საათით მაცივარში და ახლა შეუდგები ცომის გაფრთყელებას. ახლა დაგვჭირდება აი ესეთი გამოსაჭრელი ფორმები. ნახეთ. და დავიწყოთ გამოჭრა ცომის ისე, რომ მჭიდროდ გამოუჭრათ ცომი და რა თქმა უნდა ადგილი არ დავკარგოთ. ასე გამოიყურება, ჩემო კარგებო, ჩემი გამოჭრელი ორცხობილების
ცომი და ეხლა შევეცდები რომ ეს ცომი გადავიტანო გამოსაცხობ ჟაროვნაზე. ეხლა მოურჩი მთელი ცომის გამოჭრას, აი ასე გამოიყურება ჩემი ლამაზი საშობაო ორცხობილები და ეხლა 180 გრადუსზე გაახურებ ხუმელს და სადღაც 15-20 წუთის განმავლობაში ვაცხობთ ჩვენ ორცხობილებს. ჩემი ორცხობილები უკვე მზადაა, როგორც ხედავთ. ახეთ რა ლამაზები გამოვიდა. აკვე ფერებს გამოვიყენებ მე ჩემი ორცხობილების მოსართავად ზემოდან და ეს არის შაქარზე დამზადებული საკვები ფერები. ახლა კი დროა რომ გადავიდეთ ჩვენი ორცხობილების მორთვაზე. ამისათვის დაგვჭირდება რა თქმა უნდა შაქრის პუდრა რამოდენიმე კოზი თვალის მიხედვით. და ლიმონის წვენი, რომელიც მე ახლა გამოვწურე, ეს არის ნახევარი ლიმონი. დავუმატოთ შაქრის პუდრას და აურიოთ კოზით, რა თქმა უნდა. აი ესეთი შაქარლამა გამოგვივიდა. ქართულად არ ვიცი აი სახელწოდება ზუსტად. Google-ში ჩავწერე და დამიწერა ყინვა გამძლე. არ ვიცი რამდენად სწორი თარგმანი იქნებოდა. ეს არის შაქრის ფხვნილი, როგორც გითხარით, და ლიმნის წვენი. ჩვენი ორცხობილების მოსართავად. ეხლა კი შევეცდები, აი ჩემი შაქარლამა გადავიტანო მეორე პატარა ჯამში და დავუმატო აი ესეთი საკვები ფერები. ჩემ შემთხვევაში მე მინდა რომ წითელი და მწვანე ფერი მქონდეს, რომ ლამაზად მორთოთ ჩვენი ორცხობილები. და მოურევ. ნახეთ როგორი ლამაზი მწვანე ფერი მივიღეთ. და მეორე ჯამში გავაკეთოთ წითელი ფერი. თოლის ბაბუისთვის. ასეთი გამოვიდა შედეგი ჩემი საშობაო ორცხობილების. ფიქრობ რომ ძალიან ლამაზია, ნახეთ? მე ძალიან მომწონს. გამოაცხეთ, მოსინჯეთ და აუცილებლად გამოგივათ. გამოაცხეთ და შეხედავთ რომ მართლაც რომ სახალისოა აი ეს გამოცხობის, მაგრამ ყველაზე მეტად კი მათი მორთვის პროცესი. მე მინდა აქ დაგემშვიდობოთ და გისურვოთ ბედნიერი დამდეგი შობა ახალი წელი. დღესათვის კი სულ ეს იყო. იმედია ვიდეო მოგეწონათ. ყველანი ძალიან მიყვარხართ. თქვენი მაკა. ნახვამდის.